Camera cea mai gogroabă mai vor să o facem să iau spui s-ar să-i ta atrandă un video și mai bine. Ca că zierat cu tipul ei nu ală filmi romelic idealulia cu dros să hamăs tuis și mă dăgă mistros. Da, să vezi filmă bici alian să sărgă vă uicnăvă ima tuis vin să auz inglesur sradgan ez az inglesur anumani filmă bici da iseti filmă bici romelic gageba ar gage cerdeba da pirikit da gehmareba da a să vezi cu îndatgăbă bici aiam zalian lamaz esteti ur atmosferă ti. Tu ga interesept ez tema dar ce tam ar să da ure tam video zbolomde tu mă gâți onebăt video ar da gavit unde muiți onătris ca moi țeret arhi ca uzieret megobrept și închid Da, პირველ ფილმი რომელიც მინდა გაგიზიაროთ არის Inside Llewyn Davis, რომელიც გადაღებულია ძმები კოენის მიერ და კანის კინოფესტივალზე მას მიენიჭა Grand Prix. ეს ფილმი ეძღვნება ცნობილ ფოლკ მუსიკოს დეივ ვან როკს და დაფუძნებულია მის მემუარებზე. ფილმი მოგვითხრობს ისტორიას ფოლკ მუსიკოსის სახელად Llewyn Davis-ის შესახებ. მას აქვს ოცნება, მას ძალიან უნდა გახდეს წარმატებული და ცნობილი მუსიკოსი, თუმცა გზაზე ყოველთვის რაღაც შეფერხებები აქვს. მას მაინც ჯერა რომ ერთხელ მას ყველაფერი გამოუვა და ამის გამო ის მიდის სამოგზაუროდ. ამ ფილმში მთავარ როლს ასრულებს ოსკარ აიზეკი, ძალიან კარგი მსახიობი და ზოგადად მეგირჩევთ რომ გადახედოთ მის ფილმების ჩამონათვალს, რადგან ყოველთვის მონაწილეობს ძალიან საინტერესო პროექტებში. ფილმში არის საოცარი ატმოსფერო, ძალიან იგრძნობა ეს შემოდგომის ვაიბი და რა თქმა უნდა არის საოცე ძალიან კარგი მუსიკი. განსაკუთრებით მოეწონება მუსიკის მოყვარულებს და კერძოდ ფოლკ მუსიკის მოყვარულებს. და შემდეგი ფილმი რომელიც მინდა გაგიზიაროთ არის ჯიმ ჯარმუშის ფილმი Only Lovers Left Alive და მე ზოგადად ვფიქრობ რომ ფილმები დაყოფილია ორად ანუ ჩვეულებრივი ფილმები და ჯიმ ჯარმუშის ფილმები ანუ იმის ხომ მინდა რომ ჩემთვის ძალიან განსაკუთრებული რეჟისორია და მე ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო სტილი აქვს და ყოველთვის ძალიან საინტერესო შინაარსები არის ჩადებული მის ნაწარმოებებში და ზოგადად გირჩევთ მისი ფილმების ნახვას ასევე ძალიან მომწონს Coffee and Cigarettes ბრწყინვალე ფილმია და ძალიან ცნობილი ალბათ გაქვთ ნანახი და თუ არ გაქვთ აუცილებლად ნახეთ ფილმი Only Lovers Left Alive იყო ნომინირებული კანის კინოფესტივალზე მთავარ პრემიაზე. სიუჟეტის ცენტრში არის შეყვარებული ვამპირების წვლილი და აქვე მინდა აღნიშნო რომ ზოგადად მისტიკა, ჰორორი და ეს ვამპირების თემა ჩემი თემა არ არის და მე არ მეყვარს ეს ჟანრი და ძალიან იშვიათად ვუყურებ. თავის მხოლოდ ორი ფილმი ვამპირების შესახებ რომელიც მე ძალიან მიყვარს. ერთი არის აი ეს Only Lovers Left Alive by Jim Jarmusch და მეორე არის Interview with a Vampire რომელშიც მთავარ როლს ასრულებს Tom Cruise. Მე იმის თქვა მინდა რომ მიუყვადავთ იმისა რომ მე ეს ჟანრი არ მეყვარს და ძალიან იშვიათად ვუყურებ ვამპირების შესახებ ფილმებს. ეს ფილმი ძალიან მომეწონა და ეს იმის მანიშნებელია რომ საოცარი ფილმია. მთავარ როლებს ასრულებენ Tom Hiddleston და Tilda Swinton. პერსონაჟებს ქვია ადამი და ევა. ადამი გატაცებულია მუსიკით, კერძოდ კი underground-ით, ევა კი ლიტერატურით. ასევე მათ აქვს ძალიან საინტერესო ცხოვრებისეული ფილოსოფია, ისინი ძალიან განათლებულნი არიან და ძალიან სასიამოვნოა მათი მონოლოგების და დიალოგების მოსმენა და საუბნეების წინ მათ გადაწყვიტეს უარი ეთქვათ ადამი ეს მოკლაზე და სისხლს სისხლის ბანკიდან ყიდულობენ. ეს არის ძალიან ატმოსფერული ფილმი, ძალიან კარგი სტილი აქვს ამ ფილმს, ასევე აქვს ბრწყინვალე საუნდტრეკები და ჩემი აზრით ეს არის იდეალური ფილმი იმისთვის, რომ უყურებთ შემოდგომის საღამოს, როდესაც გარეთ წვიმს და თქვენ თბილად სახლში ისვენებთ. და შემდეგი ფილმი, რომელიც მინდა გაგიზიაროთ, არის Head in the Clouds. ამ ფილმის სიუჟეტის ცენტრში არის პარიზი 30-იან წლებში, წინა საუკუნის რა თქმა უნდა. მთავარი პერსონაჟი ცხოვრობს პარიზში თავის მეგობრებთან ერთად. ის გადაცებულია ფოტოგრაფით და ზოგადად არის ფოტოგრაფი პროფესიით და ძალიან უნდა რომ წარმატება მიაღწიოს ამ სფეროში, თუმცა იწყება ომი, მაგრამ მას ეს დიდად არ ანახლებს. ძალიანაც არის ფოკუსირებული თავის კარიერაზე, თუმცა მისი მეგობრები ფაშის მის წინამდე ბრძოლას გადაწყვეტენ, რის გამოც ეს სამეგობარი დაშორდება ერთ მანეთს. ფილმში მთავარ როლს ასრულებენ ძალიან კარგი მსახიობები შარლიზ თერონი და პენელოპა კრუზი. ძალიან ლამაზი ბოჰემური ფილმია, ძალიან კარგად ნაჩვენებია 30-იანი და 40-იანი წლების პარიზი და ზოგადად ევროპაც და ყველა ადამიანს რომელსაც მოსწონს რეტრო ფილმები, ეს ფილმი ძალიან მოეწონება და ასევე ამ ფილმს აქვს სასწაული ფინალი და მე ვფიქრობ რომ ასეთი ფინალის შემდეგ
ამ ფილმს ვერ დაივიწყებ. შემდეგი ფილმი არის Last Night და ამ ფილმში მთავაროლებს ასრულებენ კირა ნაიტლი და გიიომ კანე. ჩემი აზრით ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მყუდრო და ლამაზი ფილმი, რომელიც არის გადაღებული ნიუ-იორკში შემოდგომის დროს. სიუჟეტის ცენტრში არის დაქორწინებული წყვილი, რომელიც ცხოვრობს ნიუ-იორკში, თუმცა მათ მოუწევთ ერთი ღამის გატარება სხვადასხვა ადგილებში, რადგან მეუღლე მიემგზავრება მივლინებაში თავის თანამშრომელ ქალთან ერთად, ხოლო კირა ნაიტლის პერსონაჟი ხდება ის ოფილ სიყვარულს და ასე იწყება ფილმი და ფილმი მოგვითხრობს აი ამ ერთი ღამის შესახებ. ძალიან ნიუ-იორკული ფილმია თავისი სტილით, რის გამოც მე ვფიქრობ, რომ იდეალურია იმისთვის, რომ ჩართოთ შემოდგომის დროს. და შემდეგი ფილმი, რომელიც მინდა გაგიზიაროთ, არის Potato Pill Price Society. სიუჟეტის ცენტრში არის მწერალი, რომელიც ცხოვრობს ლონდონში. მას უნდა ახალი წიგნის დაწერა, თუმცა არ ცის რაზე დაწეროს, მაგრამ ყველაფერი მომენტალურად შეიცვლება, როდესაც მიიღებს წერილს ერთ-ერთი კუნძულიდან. საქმე იმაშია, რომ ეს კუნძული იყო ოკუპირებული გერმანელების მიერ მეორე მსოფლიო ომის დროს. კუნძულის მაცხოვრებლებმა შექმნეს წიგნის კლუბი, რომელიც გახდა აქტუალური შეხვედრების ერთადერთი საფარველი. მიუხედავად იმისა, რომ ეს ფილმი ძალიან მძიმე თემას უკავშირდება, ისეთ თემას, როგორიცაც ომი, ძალიან ნათელი და ლამაზი ფილმია და ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო ფილმი არის, რომელიც ბოლო დროს იყო გადაღებული. სულ იყო, თუ მოგეწონთ ეს ვიდეო, მოიწონეთ ის, გაუზიარეთ მეგობრებს, გამოიწერეთ არხი ამით, მე ძალიან გამახარებ. ასევე გამიზიარეთ კომენტარებში თქვენ რა ფილმებს უყურებთ შემოდგომის დროს. მე კიდევ შედავებით, ძალიან ლამაზ დღეს გისურვებთ, დროებით.